მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ მისი ტატე და დღეს ჩვენ ვთამაშობთ World End-ის სერვერზე. მოკლედ დღეს ჩვენ უნდა დავმალოთ შალკერ ბოქსები უბრალოდ RTB-ზე. და კოორდინატებს გამოვაჩენ და თქვენ შეგიძლიათ ჩათხაროთ და ნახოთ. ოკეი, აი ეს შალკერ ბოქსებია. სულ არის 9 ცალი, მეტი ის ჩაყრა მინდოდა, მაგრამ დამეზარა, ასეთი ლუთია. შეხედეთ, ყველგან ერთნაირია თითქმის. ნუ ენჩათები აქვს ზოგს სხვანაირი. ზოგს თორნსი ადევს, ზოგს თორნსი არ ადევს. და რომელიც გაგიმართლებთ, ის იქნება. მოკლედ, ესენი უნდა დავმალოთ და როგორც გითხარით, ყველა ერთნაირია. აქეთ ახლა მე ჩემს ბაზას დაგათვალიერებინებთ, აქ სეტები მიყრია. ტოტემები სულ სავსე მაქვს და რაღაც აქ სპაუნერები. ხო და ეს რა არის რა? ქათამი მოვკალე და ოთხი ხორცი დააგდო ლუთინგ გზამით. ხო და აქეთ ესენი ჩავტვირთოთ და აქ უნდა მოვხოდო ორი ცალი კარგი ფიქალ ფარმი, მაგრამ ჯერ ვერ მოვასწრებ. ერთი სამი-ოთხი კვირა შეიძლება ვიდეოები საერთოდ არ დაიდოს. ხო და მინდოდა რომ ეს გადამეღო ამ ბოლო დროს. ხო და ახლა წავალთ RTB-ზე, მანამ მოვტეხოთ ესენი და გავაგზავნოთ ვიდეო. ოკეი, პირველი არტიპი და პირდაპირ რაც გავივლი გვერდზე ჩავთხრი. და სულ 9 არტიპიზე უნდა წავიდეთ. ეხლა უცებ ავიღოთ ესენი. დავდოთ. ნუ ესენი ყრია, როგორც ხედავთ, არ ვაფეიკებ ხალხს. შემდეგ ესენიც დავდოთ და გრას ბლოკი. კოორდინატები არ დამავიწყდეს. ეს არის კორდები. ვინც არ იცით, კორდები არის ეს, რომელიც ის არის გიჩვენებთ და ამ კოორდინატებზე უნდა მოხვიდეთ. დავწეროთ შემდეგი RTP. აქ ჩავიდეთ ბარემ, Silk Touch-ით მოვტეხო. ოპა, აქ საჯან დაბაში ჩამოვვარდით. აქ დავდოთ კორდები, ეს არის და აუცილებლად მოდით აქ. აქ ამოვიდეთ ეხლა ესე. გრას ბლოკი და პირდაპირ ესე ავალ. ოპა, აქ ერთი ბლოკი აკლია. ეს შემდეგი არტიპი. მოვედით აქვე და ეგრევე 9 დავიწყოთ. ეს კრისტალები სულ ტყუილად წამოვიღე, აღარ მინდა. და ჩემს მეორე აქაუნტზე ბანი მადევს ისე. და მაგიტომ აქვს ეხლა 477 000. მეორე აქაუნტზე 6 მილიონი მაქვს, მაგრამ ბანი მადევს და ჯერჯერობით 5 დღის განმავლობაში ახალი აქაუნთი მექნება დაწყებული. და აქ ავქაჩავთ უკვე ეს დღეს დავიწყე ეს აქაუნთი და უკვე თითქმის ნახევარი მილიონი მაქვს. აქედანაც ეგრევე ჩავიდეთ ბარემ, ცოტა პინგი მაქვს. კორდები. და მეგობრებო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი და ჩართეთ ზალის ღილაკი. და როცა ვიდეოების გადაღებას დავიწყებ უკვე 50 გამომწერზე თუ ვიქნები, ძალიან ბევრი სტრიმები გელოდებათ და იცოდეთ ჰორდელენდზე. და სტრიმების დროს ძალიან ბევრი გათამაშებები. ყოველ სტრიმზე შესაძლოა ხან ნახევარი მილიონი გათამაშდეს, ხან მილიონი და ასე შემდეგ. აქტიურობასაც გააჩნია. ესეც ჩვენი შემდეგი.. 2500, 3728. ესეთი ყრია როგორც ხედავთ. ო, აქ გაიარა. ოკეი. შემდეგი პირდაპირ თოვნის ბიომში გავჩდით. აუ, კორდები ხო არ დამავიწყდა აქ. იმედია კორდები აქ არ დამავიწყდა. აუ, ხალხო, აქ კოორდინატები დამავიწყდა. მაგრამ რტბ-ს რო დაწერთ, მოძებნეთ, ეგ ადგილი პირდაპირ რტბ-ზეა. აი აქ არ დამვიწყებია. აქ ყვავილიც დავრგეთ. შემდეგი რტბ პირდაპირ ჩავთხაროთ. და რამდენი ბოქსი დამრჩა? სია ხო? აქ Discord-ში იწერებიან. ოკეი, მორჩენ Discord-ში წერას და ჩვენც მოვრჩით. ო და მეგობრებო, აქ დაგემშვიდობებით დაახლოებით სამი კვირით. ვიდეოები ვერ დაიდება. მოკლედ, კიდევ ერთხელ დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. რომ დავბრუნდები 50 გამომწერი დამხვდეს. აბა ჰე, დავაბაჰოთ. წარმატებები შალკერ ბოქსების პოვნაში.